Картулим цэрлобис тхэм цэралта сахлши гонисиэбит агинишна. Сагамозэм цэралта шэмокмэдэбитик авширис армумадген лэмма схуадасхуа литературули конкурсис камарджвэбули монэцилэбит. Давид Агмашэнэблис, Георги Леонидис, Галактион Табидзиса да Джемал Аджияшулис сахалобити премиэбит да аджилдовэс. Цэралта сахши гон намдвили дрэсас аули картули ситвис, могэхсэнэбатром джергиде атасхаас тэкспэн цэлс маисис тфэ, Картулим цэрлобиствис иго поэзиис да картулим цэрлобис дгэ да чвен 2007 цэлс агвадгинет цэрлата кавширмаис традиция да ковэлцливрат ам дгэс ваджилдоеб чвенс გამორჩეულ მწერლებს იუბილარებს კონკურსში გამარჯვებულებს სხვადასხვა ნომინაციებში. ეს არის ჯემალ აჯიაშვილის პრემია, ეს არის გალაქტიონ ტაბიძის პრემია, გიორგი ლეონიძის სახელობის პრემია და პატრიოტულ თემაზე დაწერილ ნაწარმოებებში დავით აღმაშენებლის პრემია. დღევანდელი დღე იყო ქართველი მწერლებისთვის ერთ-ერთი ულამაზესი დღე მთელი წლის მანძილზე და ვულოცავ ყველა გამარჯვებულს აი ამ ლამაზ ჯილდოსა და ლამაზ დღესასწაულს. მიხარია რომ ასეთი კარგი დღეა. ძალიან ბევრ დიდებულ პიროვნებასთან დაკავშირებულია მათი ჯილდოების გადაცემა ხდება და ძალიან მიამაყება რომ დღეს პოეზიის დღე იქცა. მომანიჭეს გოგლა ლეონიძის პრემია, რომელიც ჩემთვის ძალიან სასიამოვნო და ძალიან სასიხარულოა. გოგლასთან ბავშვობისეული მოგონებები მაკავშირებს 4-5 წლის რო ვიყავი დაახლოებით ეს სხვა თემა და გოგლას ისეთი ქართული აქვს, ისეთი გარდა იმისა რომ ბრწყინვალე პოეტია, ისეთი პროზა აქვს, რომ ბევრი შემოქმედი ადამიანი და სიტყვიერი ხელოვნების წარმომადგენელი შენატრის მის ქართულს. ეს ქართული ძალიან გამეჩხერდა ბოლო ხანებში მოგეხსენებათ თქვენ. ამიტომ ას მაგაც სასიამოვნო იყო ეს ფაქტი. მნიშვნელოვანი დღეა ნამდვილად, გარდა იმისა რომ არის პოეზიის დღესასწაული, ამის გარდა მნიშვნელოვანი ლიტერატურული პრემიებით დავჯილდოვდით მე და ჩემი კოლეგები, ასე რომ ვთქვათ, პირადად მე გადმომეცა მნიშვნელოვანი ლიტერატურული ჯილდო ჯემალ აჯიაშვილის სახელობის პრემია პოეზიის დარგში. წარდგენილი მქონდა ლექსები. ჩვენი სახელოვანი ძირფასი პოეტების, დადგმელების ჯილდოები გადაეცა ჩვენს მწერლებს და ასეთ საქმეები აუცილებლად უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რომ ეროვნული შემოქმედება იქნება, ეროვნული ლექსები იწერება და ეს ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და კიდევ ერთხელ ულოცავ ჩვენ ძვირფას გამარჯვებულებს. ქართული მწერლობის დღე 1916 წლიდან აღინიშნებოდა. ტრადიცია მწერალთა შემოქმედებითი კავშირის ორგანიზებით 2007 წლიდან აღდგა და მას შემდეგ ყოველწლიურად იმართება. მოგცემთ